მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოზე ტარო ასე თემაზე. რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო მომავალში? აი ახლო მომავალზეა საუბარი, ძალიან შორ მომავალზე არა. აი მაგათაც წლის ბოლომდე. აი ესე. ვნახოთ. რას აჩუქრებს იმსახურებთ სამყაროდან, იქიდან გამომდინარე თუ როგორი გზა გაიარეთ, ხო? ამის მიხედვით, რას იმსახურებთ სამყაროდან? აბა ვნახოთ ერთი. ნახოთ. როგორ გხედავთ თქვენ სამყარო? შევეკითხოთ ერთი. შევეკითხოთ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. როგორ გხედავთ თქვენ სამყარო? აი ნახეთ, თქვენ გხედავთ აი ასეთნაირად ბედნიერი მომავლის იმედად. თქვენ გაქვთ იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ გაქვთ გამოვლილი ძალიან ისეთი რთული გზა და ელოდებით იმ ბედნიერ დღეს, როცა დასრულდება ეს ყველაფერი. ეს აუცილებლად დასრულდება. აუცილებლად. და ჩანს კიდევაც დასრულება. 21 არკანი. გამარჯვებით გამოსვლა ამ სიტუაციიდან. ნახეთ, აი. ნახეთ. თქვენი ტოლები, რომლებიც უფრო თავისუფლად გრძნობენ თავს, რომლებიც დაფრინავენ, აკეთებენ საქმეს, შემოქმედებითად არიან დატვირთულები, ყავთ ოჯახები, ყავთ მეგობარი პარტნიორები და თქვენ მათ უყურებთ შორიდან. თქვენც გაერევით მათ რიცხვს. ნახეთ, თითქოს რაღაც აი ესეთ გალიაში ხართ, ეხლა ამ ეტაპზე თავს გრძნობ, თითქოს რაღაცნაირად ძალიან თავისუფლება აღკვეთილივით, რაღაცა ესე. მაგრამ დადგება დრო, როცა თქვენც გაერევით მათ და აი ესეთ თავისუფლებაში იქნებით და იქნებით თავისუფალ ნებაზე, როგორც გინდათ, აი ისე. აბა ვნახოთ, შემდეგ შევეკითხოთ. თქვენი წარსული, რამაც ძალიან ისე დაგაფრკოლათ, დაგამძიმათ და წარსული, რომელზედაც ძალიან გეფიქრებათ. აბა ვნახოთ ერთი, შევხედოთ წარსული, რომელზედაც გეფიქრებათ. როგორ ვხედავთ წარსული, რომელმაც ძალიან დაგაფრკოლათ? ნახოთ წარსული, კი ბატონო, აქ ჩანს, შეხედეთ, ნახეთ, კუ. კუ ხო ძალიან ისეთი ნელი ცხოველია, ხო? თქვენმა წარსულმა ძალიან შეანელა თქვენი განვითარება. ფიზიკური განვითარება კი არა, არამედ საქმიანი ცხოვრების, აი ცხოვრების დღეები, თქვენი საქმიანობა, რაც ჰქონდათ დასახული მიზნად, აი ეს ყველაფერი შეანელა წარსულის ამბებმა, წარსულის დაბრკოლებებმა. ნახეთ, რა უნდა გააკეთოთ თქვენ? აი, გეუბნებათ პირდაპირ, პირდაპირ მითითებებს გაძლევთ. სად არის? პირდაპირ მითითებებს გაძლევთ, რომ თქვენ გაუშვათ, რომ თქვენ გაუშვათ აი ეს წარსული, რომელმაც თქვენ დაგაბრკოლათ, რომელმაც თქვენი ცხოვრება შეანელა, გაუშვათ წარსულში აი ეს ფიქრები თქვენი, ხო გესმით? მართალია ძალიან მძიმეა, ცრემლის მომგვრელია ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ეს უნდა, ამისკენ უნდა განთავისუფლდეთ. სხვა გზა არ არის. სხვა გზა არის, ერთადერთი გზა არის ეს, რომ თქვენ ის უნდა გაუშვათ, უნდა განთავისუფლდეთ ამისგან. ახლა შემდეგ ვნახოთ ერთი. თუ არ გაუშვით და უშვათ აი ეს თქვენი ფიქრები, როგორ გხედავთ ოშო ძენტაროს შემდეგ? ვნახოთ, თუ არაფერ ცვლილებებს არ შეიტანთ თქვენ ცხოვრებაში, როგორ გხედავთ ოშო ძენტარო თქვენ? ვნახოთ. ნახოთ, როგორ გხედავთ ოშო ძენტარო თქვენ, თუ არ გაუშვებთ. აქ ჩანს სიუხვე, ცისარტყელას მეფე ამოვიდა. თქვენი სურვილები ჩანს, გეგმები, აი კრეატიული იდეები გაქვთ ძალიან უხვად. და სხვათა შორის არის პერსპექტივებიც, რომ თქვენ მიაღწიოთ წარმატებას. ნახეთ, წარმატებას.
ძალიან ისეთი ენერგიები ჩანს, ძალიან ხელის შემწყობი და სხვათა შორის აქ ამოდის ადამიანი სულიერად მდიდარი. ეს თვითონ ბუდაა. ნახეთ, ეზოთერული არა ის არის, ეზოთერული ტარო. ეს არის თვითონ ბუდა, ადამიანი, რომელმაც გაუკო გემო მატერიალურ სამყაროსაც და მიუხედავად ამისა, რომ მატერიალურ სამყაროებს გემო გაუკო და შეიცნო, ხო? შეიცნო ეს ყველაფერი მატერიალური სიამენი, ის არის დაკავშირებული სამყაროსთან, კოსმოსთან. და კოსმოსიდან მოდის ძალიან დიდი მადლი მასზე. მას არ დავიწყებია. მას არ დავიწყებია კოსმოსის არსებობა, მფარველი ანგელოზების მფარველობა, ზეციური მფარველი ენერგიების არსებობა არ დავიწყებია, ეს არის ადამიანი ზუსტად. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ისე ჩაიშვებიან ხოლმე მიწიერ სიამეში, რომ საერთოდ დავიწყდებათ სამყარო, ღმერთი, უფალი და ყველაფერი სალოცავი. აი ეს არის მაგალითი იმ ადამიანებისა, რომლებიც კი როგორ არა ცხოვრობენ მიწიერი ცხოვრებით, მიწიერი კეთილდღეობით, მაგრამ არავიწყდებათ ტაძარი, ეკლესია, ღმერთი, ხატი, ხო? არავიწყდებათ. ამიტომ ასეთი ადამიანები უყვარს სამყაროს. დადგება დრო ველასთან. ველასთან. მე ვიცი, მე გამიგია და ჩემს ოჯახშიც იყო ასეთი ადამიანი, ღმერთმა აცხონოს, რომ მას არ წამდა ღმერთი და საერთოდ ტაძარშიც არ დადიოდა. Ну ეს ისეთი პერიოდი იყო, მაშინ კომუნისტების პერიოდი, როცა ზდევნიდნენ ადამიანებს, რომ ტაძარში არ შეიძლება შესვლა, ვინ შედიოდა, იმას პარტიის რიგებიდან რიცხავდნენ. მოკლედ ეს ადამიანი არ იყო მორწმუნე, ან და შეიძლება გულისიღრმიში იყო კიდევაც მორწმუნე. შეიძლება. და მოკლედ ტაძარში არ დადიოდა, ალბათ ამ შეზღუდვების გამო, შეიძლება შეზღუდვები რომ არ ყოფილიყო მას ევლო, მაგრამ ერთი რაღაცა რაც მოხდა ეს არის, რომ გარდაცვალების წინა ღამეს, წინა საღამოს ის იყო ტაძარში. მოილოცა, სანთელი დაანთო და მეორე ღამეს გარდაიცვალა, ერთმა ნათელში ამყოფოს. აი ასეთი რაღაცები. ადამიანებს გვაქვს ესეთი უნარი, სულ სინათლისკენ ვითარდებით, იცით? სულ განვითარებას ვფიქრობთ, სულ. და როცა გაგვიჭირდება, მაშინ გვახსენდება ღმერთი. მაშინ არ უნდა გაგვახსენდეს, ღმერთი უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, ყველა შემთხვევაში. თუნდაც დავხინილები ვიყოთ, მაშინ კიდევ უფრო მეტად უნდა გვახსოვდეს და ღმერთს უნდა ვუთხრათ დიდი მადლობა. ღმერთო, მადლობა ამ ხენისთვის, ღმერთო, მადლობა ამ მადლისთვის, რომელიც მარგუნე მე. მაგრამ ზოგიერთი ადამიანი არის ისეთი, რომელსაც ავიწყდება ამ ბედნიერებაში რომ არის და ამ ფულში რომ არის და ფინანსურად ძლიერი რომ არის, მას საერთოდ ავიწყდება ღმერთი, კოსმოსი, სამყარო, რაზია საუბარი. მას გონია, რომ ყოველთვის ესე იქნება. ხო გესმით? ყოველთვის აი სათცდება ადამიანი. მისი მოკლე ჭკუა სათცდება. არადა ცხოვრებას უყვარს ესეთი თამაშები. ერთ დღეს კარგად ხარ, მეორე დღეს შეიძლება ცუდად იყო. ერთ დღეს ზენიტში ხარ, მეორე დღეს დაეტყეპები მიწაზე. მოკლედ, აი ესეთი რაღაცები აუცილებლად უნდა გახსოვდეთ ჩემო ძვირფასებო. აუცილებლად. ერთი პერიოდი არავის არ შერჩენია. სულ ყოველთვის მდიდარ და ყოველთვის ბედნიერი ადამიანი არ არსებობს. ამიტომ გახსოვდეთ ის მომენტი, როცა შეიძლება უბრალოდ დაიშვათ მიწაზე რაღაც რაღაცების მიზესების გამო და აი ამ დროს სამყარო თქვენ გაგვირდებათ. აბა როგორ მოიქცევით? აბა რას იზავს ეს ადამიანი? აბა რას მიხვდა ეხლა ამითი? ხო გესმით? აი ასე. რას მიხვდა ეხლა ამ დაშვებით? რაღაც იძულებით დაშვებით, ხო? რაღაცამ გაიძულათ და დაეშვით ან დავარდით მწარედ. მოკლედ, აი ასეთ რაღაცებზე ადამიანები უნდა დაფიქრდეთ და რაზე ვსაუბრობდით, გავაგრძელოთ. ესე იგი, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხართ მზად თქვენი მომავლისთვის? აბა ნახოთ, რამდენად ხართ თქვენ მზად მომავლისთვის. აი ამ განსაცდელების ფონზე, ამ გამოცდების ფონზე, როგორ ხართ მზად, რამდენად ხართ მზად, ნახოთ. ჩახშობა. თქვენშია ჩახშობილი აი ეს ენერგეტიკა, ეს უნდა გამოუშვათ, უნდა გამონთავისუფლდეთ აუცილებლად.
თუნდაც იტირეთ, თუნდაც ივიშვიშეთ, თუნდაც ვიღაცასთან ილაპარაკეთ, თუნდაც ფსიქოლოგი დაიქირავეთ, ფსიქოლოგიური კურსები გაიარეთ და ილაპარაკეთ და ილაპარაკეთ. ამოუშვით და ამოუშვით, იმიტომ რომ როგორც წყლისავზე ჩაიდანი მიაღწევს 100 გრადუსს და დაიწყებს თუხთუხს და დუღილს, აი ესე ხართ ახლა თქვენ. თქვენშია დაგროვილი აი ეს ძალიან დიდი აგრესიული ენერგია, შეიძლება წყენის ენერგია, შეიძლება პატრონმოყვარეობის ენერგია. ენერგია, რომელიც არ გასვენებთ, ენერგია, რომელიც შფოთავს, როგორც ვულკანი, ისე დუღს. თქვენს ირგვლივ ეს უკვე გარეთაც აღწევს, როგორც ტემპერატურა, აი ესე ეს უნდა გამოუშვათ აუცილებლად. არის გამოსავალი, რა თქმა უნდა, გამოსავალი. მთავარია, რომ თქვენ გამოუშვათ ეს. შებოჭილობა არ არსებობს, თუმცა კი ჩანხართ აქ შებოჭილი. ეს შებოჭილობა თქვენი ნება რომ იყოს, განთავისუფლდებოდით. თავარია იყოს ნება ადამიანის და ის ყველაფერს შეძლებს აბსოლუტურად. ადამიანის ნება რომ იყოს, მთებს გადადგავს, მთებს. ადამიანის ესეთი ორგანიზმია პლანეტა დედამიწაზე. აბა ვნახოთ. გამონთავისუფლება. აი და ჩანს კიდევაც გამონთავისუფლება. აი ეს. ილაპარაკეთ რა შეიძლება ბევრი, ილაპარაკეთ ფსიქოლოგთან, ილაპარაკეთ ცარიელ მინდორში გადით და სულაც იყვირეთ. თუნდაც ორ მოამოთხარეთ და ჩასძახეთ და დააყარეთ მერე მიწა, როგორც გინდა ტაძარში შედით, იგი ბუტბუტეთ, ისაუბრეთ ხატებთან, ესაუბრეთ უფალს სახლში, სახლში. აუცილებელი არ არის ტაძარი. ესაუბრეთ, აი ესე. დასხედით და ესაუბრეთ. რა გიჭირთ, რა გტკივათ, რატომ ხართ ამ მდგომარეობაში? რა მიგიყვანათ ამ მდგომარეობამდე? სამყაროს ეს მხოლოდ გაიხარდება, რომ თქვენ ესაუბრებით მას. და შემდეგ ნახავთ, როგორ შეიცვლება რადიკალურად თქვენი ცხოვრება სიკეთისკენ, პოზიტივისკენ. რამდენად უფრო მეტი შანსები და პერსპექტივები გამოგიჩნდებათ. აი ნახეთ, აი პასუხიც ასეთია. სამყარო მეგობრულად დაგიდგებათ თქვენ გვერდში. 10-იანი ცისარტყელას 10-იანი ამოვიდა. ეს არის ცრთობა ადამიანის სულის და სხეულის. თქვენ გვერდში გიდგებათ სამყარო. ჩვენ რამდენადაც ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული, ეს ადამიანები არიან, რომელთაც სამთ სამყაროს არსებობა. სამთ ღმერთი, უზენაესი კანონები, უზენაესი ენერგიები. აი ესენი არიან ისინი და თქვენ შეუერთდებით მათ. მეც, თქვენც და ყველა ისინი, ვისაც გვწამს ჩვენ ზეციური ენერგიების არსებობა. რამდენადაც ეს დიდი მაკროსამყარო არის ჩვენში. ჩვენში როგორც მიკროსამყარო. ჩვენ ვართ ანალოგი აი ამ კოსმოსისა. ადამიანი არის ჯერ კიდევ ამოუცნობი ფენომენი, ჯერ კიდევ ბოლომდე არ იციან ადამიანს რა შესაძლებლობებიც აქვს. აი წარმოიდგინეთ ჩვენი ერთი ლოცვა, ხალხო, ჩვენი ერთი ლოცვა. დალოცვა შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს სრულიად პლანეტისთვის, რომ პლანეტა იყოს დაცული ომებისგან, იყოს მშვიდობა. ადამიანთა ლოცვას შეუძლია მთების გადადგმა, შეუძლია დიდი სიკეთების გაკეთება. ადამიანი სიტყვა არის ენერგია და წარმოიდგინე, როცა ძალიან ბევრი ადამიანი ლოცულობს ხო ერთი ვინმესთვის, ერთი რამისთვის, წარმოიდგინეთ რამხელა ენერგია აკუმულირდება, რამხელა უზარმაზარი. და ეს ენერგია არის დამცველი, ეს ენერგია გადაარჩენს, ეს ენერგია არის მკურნალი. გააჩნია ადამიანების განზრახვას, რა თქმა უნდა. როცა ჩვენ ლოცვას წარმოვთქვამთ, ამ ლოცვაში უნდა იდოს განზრახვა ადამიანის, თუ რა მიმართულებით გზავნის ამ ლოცვას, ან ვის მიმართულებით გზავნის ამ ლოცვას. განზრახვა როცა არის, მუშაობს აი ესე, საითაც მიდის ჩვენი ენერგია, იქით მიდის ჩვენი სიტყვა, იქით მიდის ჩვენი ფიქრებიც. საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია. რა განწყობითაც აგზავნით ენერგიას, აი ისე მუშაობს. ეცადეთ და ყოველთვის გააგზავნეთ კეთილი ენერგიები, კეთილი სურვილები. რატო? იმიტომ რომ ცუდის მქმნელს უკან უბრუნდება. კარგს გააკეთებთ, კარგი დაგიბრუნდებათ. ამიტომ კარგი ვაკეთოთ, სიკეთე ვაკეთოთ, რომ სიკეთეში იმყოფებოდეთ სულ. აი აქ ჩანხართ თქვენ, ეს ხო აშკარა უკვე. აი თქვენ ჩანხართ, გამონთავისუფლება ამ რაღაცა ვულკანური ენერგიებისგან, რომელიც თქვენშია დაგროვილი სევდის, დეპრესიის, ნერვიულობის სახით.
და ჩანს თქვენი დაახლოება აი ამ საერთო ოჯახში, ენერგოინფორმაციულ ველში, რომელიც სამყაროშია. ხო ხვდებით? ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც სამყაროსთან არიან დაახლოებულები მენტალურად. მენტალურად, ლოცვებით, ლოცვის ძალით. აი ესენ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.